მოგესალმებით, მე ვარ სოხუციშვილი, ალბათ მეტნაკლებად ყველა მიცნობთ. მოკლედ ეს მითაფი დაორგანიზირეთ, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ უკეთესად გვესწავლა სფერო და რაც მთავარია, დასაწყისში აღვნიშნეთ, რომ ეს იყო სამი ტიპის ადამიანებისთვის. ეს იყო თეორეტიკოსებისთვის, ანუ ის ადამიანები, ვინც თეორიულად იციან ეს სფერო, იყო პრაქტიკოსებისთვის, ვინც ამის იმპლემენტაციას მოახერხებენ შემდგომში, თქვათ, და უკვე მოახერხეს კიდევაც, და იყო მენეჯერებისთვის, ასე ვთქვათ, ბჭყალებში მენეჯერებისთვის, ესე ვიტყვი, იმ ადამიანებისთვის, ვინც უნდა მოახერხონ და ამ იმპლემენტაციებიდან შექმნან ამოცანებიდან პირიქით შექმნან იმპლემენტაციები, წარმატებით გამოიყენონ, შეიძლება შემდგომში გააკეთონ ამისგან სტარტაპები და კომპანიები, ასე შემდეგ. და დღევანდელი ჩემი სპიჩით შევეცდები, ასე ვთქვათ, უფრო ზოგადი ხედვა მოგცეთ, რაში ეს სინამდვილეში ყველა მიცით, ეს გამოყენება და რა კომპანიები როგორ იყენებენ ამას, მაგრამ შევეცდები, ეს კიდევ ერთხელ გავიმეორო, რა სფეროებში გამოიყენება ეს გითხრათ და შევეცდები კიდევ ერთხელ, ასე ვთქვათ, შევქნა ისეთი პლატფორმა, შეიქმნას ისეთი ადგილი, სადაც ვიფიქრებთ პრაქტიკულად ეს ამოცანები რა შეიძლება გამოიყენოთ წარმატებულად, როგორ რეალიზაცია შეიძლება გავაკეთოთ, რა შეიძლება გავაკეთოთ საინტერესო და აი ამ ცოდნაზე, ჩვენ ცოდნაზე და გამოცდილებაზე უკვე არსებულზე დაფუძნებული. ანუ აქამდე რაც ლექციები იყო, ძირითადად იყო ტექნიკური სახის, ესე ვიტყვი, და თეორიული სახის და ვფიქრობ, რომ რაღაც დონეზე უკვე ვართ ჩვენ, ასე ვთქვათ, ამ მითაფის წევრები იგივე, რომ რაღაც უკვე პრაქტიკული ხორც შეხმა შეგვიძლია რაღაც პროექტებს მივცეთ. ამიტომ ერთი რევიუ, ვფიქრობ, არ გვაწყენდა, რომელიც მოგცემდა ჰელიკოპტერვიუს, ასე ვთქვათ, ზედახეთს ამ ყველაფრის, რაც გავაკეთეთ, რაშიც ეს ყველაფერი გამოიყენება და რაც შეგვიძლია ალბათ კიდე ისიც. ნუ ძირითადი გამოყენებები deep learning-ის, რა ჩვენ გავიარეთ, ეს არის ალბათ კორმულაციური ნეირონული ქსელები, რაც პაატამ გვასწავლა დეტალურად, ლევანიმ გაგუშალა, ასე ვთქვათ, და ნახეთ მაგისი პრაქტიკული გამოყენება, ხო? ვანუმ გააკეთა მშვენიერი მაგალითი. შეუშვებ დოკუმენტს და გეუბნება რა ტიპის დოკუმენტია. ხო? გეუბნება დოკუმენტია თუ სურათია, თუ ხელმოწერა. დოკუმენტი გადმობრუნებულია თუ არა. მართვის მოწმობაა თუ პასპორტია თუ პირადობის მოწმობაა. და აკეთებს ისეთ სამუშაოს, რასაც სტანდარტული პროგრამირების მეთოდებით, კლასიკური პროგრამირების მეთოდებით, ამას ვერ გააკეთებ, ხო? ანუ ამას პროგრამისტი ივზერ ელსეთი და ციკლის ოპერატორით ვერ დარწეს, შანსი არა აქვს. და ამის შესრულებას ჭირდება უამრავი ადამიანი, ანუ ვიზუალურად თუ გააკეთოს ესეთი რაღაცა რეგულარულმა ადამიანმა, იმ ადამიანის უშუალო ჩართულობა ჭირდება და ამ შემთხვევაში მანქანა აკეთებს ავტომატურად. შემდეგი თემა, რასაც ეხლა ლევანი აკეთებს, არის, ну, ეს არის, ასე ვთქვათ, პოლიციური თემა არის, ეს არის მაგალითად კამერებიდან, ქუჩაში რო კამერები დგას, იქიდან ამოღებული სურათებით, ფრეიმებით, უნდა იცნოს სურათზე ვინმე ხომარ უჭირავს დანა. ვთქვათ, სივი ან ცხელი იარაღი სიტყვაზე. ანუ წარმოიდგინეთ, მაგალითად თბილისში აყენია დაახლოებით, ამ მომენტში აყენია დაახლოებით 100 კამერა, როგორც ვიცი. ну 100 ასე ვთქვათ მოქმედი კამერა, რომელიც ანუ კი არ უყურებს მანქანებს და შემდეგ უშუალოდ აი ხალხის მოძრაობას უყურებს სიტყვაზე და უნდა მოიცნო ამ 100 კამერიდან ყოველ ვთქვათ წამში ან შეიძლება წამში რამდენჯერმე შეიძლება ორ წამში ერთხელაც მოაქვს გამოსახულება ან ფრეიმი, ეს არის წამში 100 ფრეიმი თეორიულად, ხო? და იქ უნდა იცნოს იმ ფრეიმებში დანა უნდა დაინახოს სისტემამ, ანუ ამის სანახავად ჩოვლებრივი რიგითი ადამიანი რომ ჯდარიყო, თქვათ, ხო? ალბათ, ხო, ანუ ამას დაჭირდებოდა 100 ადამიანი და დარწმუნებული ვარ, ხო, გაფაციცებული და ანუ შეუძლებელი ამოცანა არის ეს რა რეალურად. მაგრამ რო აიღო თქვენ ასე თქვათ image recognition-ი, რასაც ახლა ლევანი აკეთებს, თქვათ, და დაადოთ თავზე ამ კამერებს, გამოვა რო ამ ყველ მანქანაში ასრულებს ისეთ დავალებას, რასაც ადამიანი თავისი ძალებით ფაქტიურად შეუძლებელ დავალებას შეასრულებს. საინტერესო თემა არის ასევე face recognition-ი, ნუ ამ კუთხით ნაკლებად, ასე ვთქვათ,
გვაქვს ექსპერიენსი, მაგრამ ალბათ ამაში შეიძლება რაღაც ექსპერიმენტების ჩატარება. საინტერესო თემა არის speech recognition-ი. ამისი უკვე API-ებიც არსებობს მზა, research-ების არსებობს და ბევრი რაღაც გაკეთება შეიძლება ამ კუთხით. ზუსტად რამდენიმე ხნის წინ მკითხულობდი, რომ speech-ის producing-ი გააკეთა Google-მა, ანუ შენ დაილაპარაკებ ერთი წუთით რაღაცა ხმით, შენი ხმით თქვა და მე სხვა შეიძლება შენი ხმით ილაპარაკოს, ანუ შენ ანუ ან ტექსტი, ხო, ტექსტი შეიყვანოს და შენი ხმით გელაპარაკება Google-ით თქვათ. კი, DeepMind-მ გააკეთა ეგ პროექტი ნამდვილად. ასევე Place Number Recognition-ი არის ესეთი ამოცანა, რომ სურათზე იზნოს ტექსტური სიმბოლოები. ეს განსაკუთრებით ეხება თქვათ იგივე აი მანქანე მოძრავ მანქანებს, რომ თქვათ სანაური ნიშნები ამოიცნო. ან ხო, ნუ ძირითადად ამოცანა ეგ არის ხოლმე მაგისი. ან ნუ სიამდვილეში char recognition-ს ნაკლებად ეხება ეგ, მაგრამ ნუ ეს char recognition-იც ერთ-ერთი ის არის, რა ქვია, მაგისი ვარიანტი ალბათ. ხო და ეხლა დღეს ვანიჩკა გითხრა, რომ აკეთებს ესეთ ექსპერიმენტს, უნდა რომ გააკეთოს ქართული ასოების მინისტრი რა. ანუ შექმნას ბაზა ქართული ხელნაწერი ასოების, კი. და რაღაცნაირად თუ შევძლებთ, რომ ჩვენს კონტრიბუცია შევიტანოთ ამაში, ხო, იქნება ძალიან მაგარი, იმიტომ რომ აი ბაზა რო კონდეს სატრეინინგო, თქვათ. იმიტომ რომ მინისტრი რო არსებობს, ეგ უკვე იმას ნიშნავს, რომ საკმაოდ ბევრი ექსპერიმენტი ტარდება მაგაზე და როგორ ექიმების ხელნაწერს, ხო? რეცეპტები, რეცეპტებს მოგაშველებ თვანიჭკა. ა პრინციპში ხო ადვანტეჯი მიხვდება ექიმში და მაგათი მაკულატურა წარმოიქმნება. ხო. ამოცნობონ ჯერგონა დაჭრა. კი. ექიმების პრობლემა ხო და დატა. ა თუ არ შეიძლება. კი, და კასიფიცირება ჭირდება. კი. ბაზარში მაგაზე ცალკე შეგიძლია მოდელი და ტრენინგური ფელიის და ვიჭრას ასე. მოკლედ ძალიან ნამდვილად კარგი წამოწყება მინდა ვთქვა და კარგი იდეა, იმიტომ რომ ამ კუთხით საკმაოდ ჩამორჩენილები ვართ რა, ფაქტია, იმიტომ რომ ქართული სოფტი ამ კუთხით არ გვაქვს რა და თუ ამაში რაღაცნაირად კონტრიბუცია შევიტანთ, რახან თქვი იძახით, რომ აი ერთი ჯგუფი ვართ და ერთობლივი პროექტია, ხო? და რაღაც შეიძლება ისეთი იდეა მივაწოდოთ, რომ ავტომატურად უკვე დაჭრილი ისინი მივცეთ ვანიჩკას მოდელები 50-50-ზე გაქვს, ხო, შენ მანდ მოდელი როგორც მითხარი. ხო, კი ბატონო. და ჩემი აზრით ნამდვილად საინტერესო იქნება ამაში კონტრიბუციის მიღება. Ну, ფაქტი ის არის, რომ მოახერხეთ და რეალურად ავამუშავეთ ეს, ანუ სულ ფიქრობდი ხოლმე, რომ პრაქტიკულად როგორ გამოვიყენებთ მაშინოდან, ანუ როიწყებოდა ჩვენი მითაფები და ლექციები მანამდე. აი, სულთან ის იყო თეორიული საუბრები, ცოტა პრაქტიკული ასე შემდეგ, მაგრამ ფაქტია, რომ ლევანი მათ შეძლო ეს, მე ლევანო შეძლო, პაატამ შეძლო, ასე თქვა თამის გამოყენება და ანუ კაი რაღაც გამოვიდა ჯამში და საკმაოდ საინტერესო შედეგი მივიღეთ. Ну, big data's analysis-ში ეს big data's analysis ზოგადად ისეთი ძალიან ისეთი ცნება ზოგადი, მაგრამ ნუ პირველი გამოყენება ამაშია და კონკრეტულად ნუ აი ეს არასტანდარტული სიტუაციების დეტექშენი არის ყველაზე, ასე ვთქვათ, spam-ი, fraud data არის ყველაზე, ასე ვთქვათ, ცნობილი ვარიანტები მაგისი გამოყენების. Ну, ალბათ ბანკები ყველაზე მაგრად მაგაზე არიან დაინტერესებული, რომ ეს fraud data's detection-ი გააკეთონ. Ну, spam detection-ი და ასე თქვათ, ვირუსების detection-ი ერთ-ერთი თემაა, რომელიც data-ზე დაფუძნებული ანალიზით კეთდება. ერთ-ერთმა ქართულმა ჯგუფმა მითხრა, ის ბიჭები კიბერ გავიცანეთ ჩვენ, ხო, ბოლომდე, რომ ანტივირუსი გავაკეთეთო, რომელსაც ბაზა არა აქვს, ანუ სტანდარტული ანტივირუსი როგორ არის მოწყობილი, რომ სიგნატურები აქვს ვირუსების, რა, შიგნით ჩატვირთული და აი იმათ მათქვის, რომ ეს არ არისო ისეთი სოფტვერე, რომელსაც ბაზა აქვს, ანუ დაჟე ბაზა ან supervised-ი იყო თუ supervised-ი, ეს ვერ გკითხეთ რა, ანუ ბაზა შეიძლება არ ქონდა, მაგრამ შეიძლება knowledge-ი ქონდა, ხო? მაგრამ ფაქტია, რომ თქვენს რო ესე ბაზა სიგნატურების არა აქვს, ანუ machine learning-ზე დაფუძნებული ის იქნება, არისო, რა ქვია, ანტივირუსიო რა და მე თხოვე მოიტანათ ეჩვენებინათ ჩემთვის, მაგრამ რაღაც დაგვეკარგნენ მერე და იმედია, რომ კიდე მოახერხებთ მაგასთან კავშირს და რაღაცნაირად ვნახავთ რა გააკეთეს და როგორ გააკეთეს. ამ ძალიან საინტერესო ის იყო ჩემი აზრით რა თემა. Ну, არასტრუქტურიზებული დატას ანალიზი ერთ-ერთი სფეროა, სადაც ეს machine learning-ი აქტიურად გამოიყენება და უამრავი პროდუქტის სარსებობს, რომელიც აქედან მერე დასკვნებს აკეთებს. Ну, ერთ-ერთი არის IBM-ის Watson-ი, მე როგორც აკითხული მაქვს, რომელიც აბსოლუტურად არასტრუქტურირებული დატიდან
რაღაცეებს გეუბნება. რამდენიმე ხნის წინ კიდე მედალევანი წავუწყდით ესეთ ამოცანას, ეს იყო ენერგიის დიაგრეგაცია რა. ანუ ამოცანა არის ესეთი, რომ არის საერთო მრიცხველი, აი ამ შენობის მრიცხველი რო ავიღოთ და ზედ მივაერთეთ ჩვენი მოწყობილობები, სენსორები ასე თქვა და გვეუბნება რომ ეს იხარჯება ამ წუთას ამდენი ვატი ენერგია, ამდენი ამპერი, ამდენი ვოლტი, ამდენი ჰერცი თქვა რა. და ჩაირთო რაღაც მოწყობილობა, ანუ რაღაც პარამეტრები შეიცვალა. მერე ჩაირთო მეორე მოწყობილობა, მერე გამოირთო მესამე მოწყობილობა. და ვიცით აქ ანუ რა მოწყობილობები დგას თეორიულად, და ტელევიზორი დგას, პროექტორი დგას, ნოუთბუქი დგას და ეს სისტემა ხდება რა ჩაირთო რა გამოირთო, ანუ აქვს აგრეგირებული დატა, ანუ მთლიანი სუმარული დატა აქ და უნდა მიხვდეს აი რაღაცა რო დაემატა ის რა იყო. ანუ იმ დამატების, ანუ ესევე დაემატა თუ არა, ანუ დამატება იყო თუ არა მომენტალური თუ ნელა მოიმატა დატვირთვამ და ასე შემდეგ. ხო. ანუ ჯამში ეს გამოიყენება უფრო აი ჭკვიანი სახლების თემაში, მე როგორც ვიცი და საერთო იმის თემაში, ასე ვთქვათ, რომ სტატისტიკა იყოს და შემდგომში ამის საფუძველზე ანალიზი გაკეთდეს რა მოწყობილობებია შენობებში და ასე შემდეგ რა. აი, თუ გააკეთა, კი, საბოლოოდ ალბათ შეიძლება მაგის, ანუ მაგის ანალიზის დაფუძნებით გააკეთა ეგ. ანუ ეს როგორი რაღაცა იცით, რომ სავარაუდოდ ეს მიცხველი ასევე ხდება რამდენი მოსახლეა სახში რა მომენტში სიტყვაზე რა. შეიძლება რაღაცა ბინას რაღაც, ანუ რაღაც გადაიყვანოს ასე თქვა მძინარე რეჟიმში, შეიძლება გათხობაში ამციროს ამ დროს, ანუ ბევრი რაღაცა ერთმანეთზე შეიძლება საინტერესო რაღაცები გააკეთო რა. და მე ლევანი როგორც მითხრა მომიყვა ამ თემაზე მელაპარაკა, ეს დაახლოებით არის როგორი ამოცანა, ეხლა შეხედეთ. ხმა გესმის შენ ხუთი ერთდროულად რა. გესმის მატარებლის ხმა აი მანქანა გადის. ამ დროს მევლაპარაკე რა. და ადამიანის ყური ამის განსხვავებას აკეთებს, როგორ აკეთებს ეხლა. იმ რაღაც ხმაურებს აშორებს და ხვდება რომ ის მანქანის ხმა, ანუ ზუსტად იგივეა, ეს ხმები სიხშირეები ერთმანეთზე ედება რეალურად, მაგრამ შენ ხვდები რომ რაღაცა მოიმატა, რაღაცამ დაიკრო, ესე იგი რაღაცა ხმა შეწყდა, რაღაცამ ჩაირთო ხმა, ანუ noise reduction-ია და მე მაგის თავზე არის ასე თქვა დიაგრეგაცია უკვე ადამიანის ყურში რა. დაახლოებით მსგავსი ამოცანებია ეგენი და საკმაოდ სერიოზული ამოცანა ეს დღესდღეობით, ანუ ეს ენერგო მოხმარების დიაგრეგაცია ერთ-ერთი ამოცანაა, რაც ამ წუთში აქტუალურია იგივე თქვა რა. ხო, ეს რაღაცნაირად მეორდება მე მგონი, დავაკოპირე მე მგონი. კომპანიები რომლებიც იყენებენ machine learning-ს, ну, Google-ი ალბათ არის ლიდერი ამ კუთხით. იყიდა მაგან DeepMind-ი, UK-based კომპანია იყო. და მთელი თავისი, ასე ვთქვათ, ტვინები ჩაასხა შიგნით, ასე ვთქვათ და გააკეთა საბოლოოდ და open source-ა პროექტი, რომელიც არის TensorFlow. და დღესდღეობით ზუსტად დღევანდელი რო ვეძებდი ახლა ამისთვის მასალებს, დღევანდელი სტატია იყო, რომ Google ხდება machine learning first კომპანია, ანუ ყველა პროგრამისტებს ადგილობა და გადაატრენინგებს და ასწავლის machine learning-ს აბსოლუტურად რა, ანუ რაღაც პერიოდი დასჭირდება ამისთვის, მაგრამ ამას იზავს. და სავარაუდოდ როცა დაიწყებს პროექტის გაკეთებას, დაიწყებს დატაზე დაფუძნებულად ამ პროექტის გაკეთებას, ანუ არ დაიწყებს ისე რომ თქვა ვიღაცა project manager-ი რაღაცას დაწერს, ანუ სავარაუდოდ ჯერ გაანალიზებს საკმაოდ დიდ დატას და მე რეტყვის რომ ეს ესეა რა ვთქვა და მე გააკეთებს ამაზე დაფუძნებულად პროექტს რა. და მე რო ნახე გრაფიკი მაგალითად Google-ში, აი იგივე ამ machine learning-ის გამოყენებებს, ანუ პროექტებში რამდენ პროექტში იყენებენ machine learning-ს, ანუ წითი წლამდე იზრდება, ანუ იზრდება როგორ, ანუ თუ ისინი იყენებენ ერთ და ორ პროექტში, დღესდღეობით იყენებენ აბსოლუტურად ყველა პროექტში, იმიტომ რომ დატა აქვს დიდი და აქვს საშუალება რომ ეს თავისი machine learning-ი ყველაფერზე მიაერთონ, ასე ვთქვათ რა. და გამოდის რომ თუ ისეთ კომპანიაში გინდა დაწყება როგორც არის Google-ი, რაღაცნაირად machine learning-ი უნდა იცოდე როგორც მინიმუმ ალბათ რა, იმიტომ რომ ყველა თავის თანამშრომელს ასწავლიან machine learning-ს. ну Amazon-სა აქ AWS სერვისი machine learning-ის, ეს მე სამწუხაროდ დეტალურად არ მაქვს გარჩეული, მაგრამ იძახიან რომ საკმაოდ საინტერესოა, თითქოს რა თქმა უნდა იყენებს როცა თავაზობს პროდუქტებს და ასე შემდეგ. Facebook-იც ცნობილია რომ იყენებს თავის machine learning ძრავს,
ამას წინებზე მაგან და open source-ს მე მგონი software-ის და hardware-ისეც რაღაც სტატიები წავიკითხე, რომ სპეციალური hardware-ები აქვს, რომელთაც ამას აკეთებს. Ну, IBM-მაც Watson-ზე უკვე თქვი 1-2 სიტყვა. ეს არის ასე თქვა სისტემა, რომელიც არასტრუქტურულ დატიდან დატაში ეძებს სტრუქტურას. ძალიან მაინტერესებს ეს პირადადაც გამოვიყენო და ნახო რა საკეთებს და როგორ აკეთებს. კი, თუმცა იმედი მაქვს რაღაც შეიძლება trial version-ი რაღაცა ვიშოვო და ნახო უბრალოდ ფიჩერების კუთხით რა საკეთებს. და Microsoft-მა წამოიწია ამ ბოლო დროს სამ კუთხით. ანუ ზოგადად Microsoft-ი ხოლმე ცოტა ინერტული ამ კუთხით, მაგრამ რაღაც 1-2 გამონათება ქონდა. ეს იყო ეს გააკეთა Cortana, ხმის ამოცნობი, რომელიც რაღაცებს პასუხობდა, ანუ აი ამ Apple-ის ანალოგის, იმისი Apple-ის ხო, Siri-ს ანალოგი და ჩატბოტი გააკეთა, რომელიც 24 საათში თქვა, რომ ისო ვარო, ნაცისტი ვარო, რაღაცა იყო, ხო? ხო, ხო. Microsoft-ის residual neural network-ი, ანუ მაგის არქიტექტურა და მაგის მენეჯმენტი, ხო, იმედი მოძრაობა ის იმედი და Microsoft-მა დავით პოეტებას აქცევს machine learning-ს და უბრალოდ deep learning-ს. ხო. რომ მაგის არქიტექტურა ეს ხო, ფაქტია რომ Microsoft-ი ბოლო წლებში კონკრეტულად დაინტერესდა ძალიან machine learning-ით და deep learning-ით, ასე ვთქვათ, ხო? წერდნენ ხოლმე რომ Microsoft-ი პრაქტიკულად პრობლემებს კი შეიძლება გამოყოლებდა, გაუთმო უკვე machine learning-ის. ხო. ნიშნავს, რომ ცალკე დივიზია აქვს უკვე და ცალკე ათი კომპანია ყოფილა, წერდნენ. კი ბატონო. ის შემდეგ რაც ის მოვიდა, CEO ახალი. ხო, ეს ანუ და კალენდარზე წლები შეიძლება. ხო. შემდეგი სლაიდი რა თქმა უნდა ყოფილიყო ჩვენთვის საინტერესო ამოცანების სი, ანუ რა შეიძლება, რისი რეალიზაცია შეიძლება გაკეთდეს, თუმცა რა ის ვფიქრობ, რომ რაღაც ერთობლივი დისკუსიით შეიძლება რაღაც დონეზე მოვიფიქროთ, ვიმსჯელოთ და გადავწყვიტოთ რა შეიძლება ჩვენ ერთობლივი ძალებით. შეიძლება ჯერჯერობით ადვილი პროექტი იყოს რაღაცა, მაგრამ იყოს შედეგი და ნახვადი. აი როგორც ვანიჩკამ წინა იმაზე პრეზენტაცია, ორი პრეზენტაციის წინ იყო, გვაჩვენა როგორც ცნობდა მაგის სისტემა და მაგთიში ეს გაუშვა და ეხლა რეალურად მუშაობს. ისე როგორც ეხლა ლევანი აკეთებს პროექტს და ამას გაუშვებს და აი კამერებიდან ნუ რაღაც ექსპერიმენტი ჩაატარებს, რომ დანიანი და ცხელი ცეცხლსასროლი იარაღიანი ტიპები იცნოს სურათებზე.